აუ, ჯე ხელი გავიჭერი ძანით და ძალიან ბევრი სისხლი მომდის. ვაიმე მიშველეთ, ანასტასია ბინტი და ბამბა მოიტანე დროზე. მიდი, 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 მიდი. მაინა კი არა მოგატყუე, კეჩუპი დავისხი ხელზე. აი, დეგენერატი არ არის ახლა ეს, ჰა? დიდი ხანია მე მაგას ვამბობ. მეურთ აღარ გააკეთო ეგეთი რაღაცა. დიე შენ ტელეფონი რეკავს. ალო. კარგით. დელია დეიდა იყო, ცუდა თუ არ გამომხედოს. ვაიმე წნე ვაიქნება ახლა მაგას მაღალი რა. წავალ გავხედავ მე. მოგატყუე, ვიღაც სხვა იყო ნომერი შეეშალა. სასიკვდილო თუ დაგჭირდება დახმარება, მერე აღარავინ აღარ გიშველის. თუ როგორ იტყუება კაცო ხედა მთელი დღე, აჰა. ტუალეტში ქაღალდი გამოილია. მოვალ ხო მოგაწვდი ეხლავე. კიდე იტყუება ეს მე მგონი. დღესდღეობით იყო კაცო ქაღალდი და რა გამოლევდა ვერ გავიგე. აი ეგ მომატყუებს მე რა. არა ინგა შენი მოტყუება სად გაგონილა? უი მართლა უცილარი მჭირდება. გოგოებმა გაჭირვებულებს უნდა დაურიგოთ. უი რა კარგია თქვენ გაიხარეთ რა. აუ შემომაწვდის ვინმე ქაღალდს?